დაგვიწევს, უნდა გაუძლოს და ამას შემთხვევით მშენებელი ვერ გააკეთა. ათი დღის განმავლობაში ამ გაზის ამუშავები დაეწყოთ, მაგრამ რაღაც შეიძლება დაახლოებით 25 ფუნტიანი საბუთები. ასეთი პირობა ჩვენ არანაკლებ 15 ჯერ მივიღეთ. არ ვიყავი, ერთჯერ ვიყავი, ორი ხუთჯერ მე ვიყავი. ასეთი პროექტის ვადას აძლევენ მინიმუმ თქვენ სამუშაოთან დაკავშირებით. ხიდის მშენებლობასთან. 15 ინის როც აიღოს ალმა ხიდი, 30-35 ოჯახი დავწით ბედის ანაბარა. არსაიდან გზარება. არსაიდან, ესე იგი ჩამწკდეული ვართ, აქეთ ტეხური, იქით ხიდი არა წყალი გზა, რომელიც შემოვლითი გზა იყო, მაგრამ ფლად გააფუჭოს ვაკეზებთო. ვერაფერი ვერ გავა იმ გზით. ვარ ჩამწკდეული ამაში. რამდენჯერ მივმართეთ რაიონის გამგებელს, მე ისევით არ წავსულოთ ჯერ. რაიონის გამგებელი პირდება ა დღეში იქნება. ერთი 10 ჯერ ვარ მოსული ა 15 კილომეტრი დავლაკე. ხიდი არ არის. ამიტომ მოვედი დღეს აქამდე. ხო, გამგებელი ხო? რამეთან ხიდი აიყოთ, მაგრამ არაფერი ის არ გამოდის. ეხლა შევედი. მე უნდები რომელიც დაიწყება ამ პირობას არ მაძლევს. რომ პირობა დაწოს რომელიც დაიწყება. თავრობებ ჩვენ გამოგვიყოფ თანხა 8 ივლისს მივიღეთ ეს თანხა, მაშინათვე დავიწყეთ საპროექტო სამუშაოები. დღეს თამაკონის ხიდის საპროექტო დოკუმენტაცია თავისი ექსპერტიზის დასკვნით გაკეთებულია და გამზადებულია. უახლოეს დღეებში მივიღებთ ნებართვას ეკონომიკის სამინისტროდან იმის გათვალისწინებით, რომ ეს არის მეხუთე კატეგორიის მშენებლობა. ამ ნებართვასაც მივიღებთ და სამუშაოები დაიწყება. ჩვენ შევიპირდით თამაკონელებს, რომ ამ წლის ბოლომდე ეს ხიდი აუცილებლად შევა ექსპლუატაციაში.